აი ეს არის ყველაზე სვეტსკი ბა. რი. ე, თქვენც აქ ხართ? თამუნა? შენ აქ რა გინდა? ეხლა არ მითხრა გვბახშმობ ხოლმეო. არა. რაღაც პროექტი მქონდა დასაწერი და შემოვირბინე. წავედი მეჩქარება. მოიცა, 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 არ წახვიდე. გემუდარები დარჩი, აი. აი ჩვენი სიმღერა დაიწყო, მოდი ვიცეგოთ. მოდი. ლევან, სულ მაიმუნობის ხასიათზე როგორ ხარ? ეს არ არის მაიმუნობა, ეს არის ჭეშმარიტი სიყვარული რა, რა. ხასიათზე ვარ, დავანებე თავი. ხელ უწყარ, მიდიხარ, მიდიხარ, მტოვე. ე, მოდი რა, აი აქ დავლიოთ რა. ნახე რა მაგარია ე. ე, ნახე თამუნა. ე, აბა. აბა. ეს ბიჭი ვინ არის? აუ, ისე ვისტიბიადო. ვინ არის? ეს არის ლევან ხომერიკი, TV 11-ის წამყვანი. წავედით. ყოჩაღ. წავედით რა. მოდი წავიდეთ, სხვაგან დავლიოთ ყავა, კაი? არა, სად წავედით ეხა აქ ისეთი ამბებია აქ. კარგი რა, გეყოფა ეთო. რა მოხდა მერე გოგო მოწონს და დავუჩოქა. დიდი ამბავი. დარწმუნებული ვარ, თამუნას არ მოწონს. ხო, მერაბ მართალი ხარ, თამუნას არ მოსწონს. და საერთოდ ეს ჩვენი თამუნა ისეთი უმციკლო და უკარება. ე, მერაბ ეს გააჩუმე რა, ეს გააჩუმე რა. წავედით, წავედით. ძალიან დაღლილი ვარ. გეხვეწები ხელს, ნუ უმკრავ, რატო გეზიზღები ესე ძალიან თამუნა? კარგად იყავი, წავედი მე. ლევან, როგორ იქცევით და საცოლე მაინც არ გახდეს? უბრალოდ ესეთ გოგოებს რო ხედავ, ჯგუას ვკარგავ. მაგრამ შეს ადგილზე ვიეჭვიანებდი. კაი, რას ერჩით, რას დაცინით, კაი გოგოა. ჰა? რა? არა ხო? გამარჯობა ძიარეზო. ვა, ძიარეზო? ო, ბიჭებს გაუმარჯოს. სადა ხართ კაცო? რომელი საათია? ამდენ ხანძილი რამე გია? რავი, 10 საათია. მე პირიქით მეგონა ადრე მოვედი. აბა თქვენ ხართ აი. მშრომელი კაცი მზის ამოსვლისთანავე უნდა გნებოდეს. აბა როგორ გინდა? და იცი, როდის მოხვედით? 8 საათიდან აქა ვარ. მოკლედ აი ეს ბოქრომი არაფრად არ ვარგოდა და გამოვცვალე. ძიარეზო, ეს იარაღები საიდან? სახლში მქონდა. ამ დილით მოვიტანე. მოკლედ აქ ყველაფერი მზად არის. შეგვიძლია მუშაობაც დავიწყოთ. ძალიან კარგი. დღეს ერთ კაცს უნდა შევხვდეთ, რაღაც დამტვრეული მანქანის ვარიანტია და შეიძლება ვიყიდოთ კიდეც. ძალიან კაი, მეც აქა ვარ. აუ, მაგარი კაცი ხარ ძიარეზო რა, აი მაგარი რა. ხედავ? ისე ანეკდოტები გიყვარს? არა, ვახო არ უყვარს. დაიცა რა, დაიცა რა. მიყვარს კაი ანეკდოტს რა ჯობია, მიდი. კარგი თუ აქ. არა, მაგარია ეს როცა მისმინე. ლიტოვში რა ეხა ცოლმა ქმარს უყიდა ორი ხალსტუქი რა. ხო და მეორე დღეს ეხა კაცმა ერთი ხო გაიკეთა და ცოლი ეუბნება. რა, მეორე არ მოგეწონაო? იმ პონტში რა ეხა ორივეს ხო ვერ გაიკეთებდა რა ერთ დღეს. მაგარია. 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 მაგარია, მაგარია. ხო. აბა წავედით, წავედით. კაი ეს.